მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარ ლამწიკ ლაური ვარ. თბილისში საცხოვრებელ კორპუსში გაჩენილი ხანძრის დროს გავრცელებული ინფორმაციით ახალგაზრდა ქალი ბინიდან გადახტა. მისი მდგომარეობა მძიმეა და კლინიკაშია გადაყვანილი. პეკინის გამზირზე ხანძარი უკვე ლოკალიზებული ადგილზე 14 სახანძრო სამაშველო ჯგუფი მუშაობს. ცხას საცხოვრებლიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა, ხანძრის გამომწვევი მიზეზი ამ ეტაპზე უცნობია. Газ я пять кадал. Газ. Я куда дал? Ар, ар вичит. Сакши то ариан то ара халки дарчен или бе. Мешу да сартури да. Неки дам хри дан. Гадах та кале бита пехи му уте хията туда дарья. Ты тут хилюли ям бомсром. Мешу да сартури дан. Ты тон дай на хату рогур гадму варда гого. Уце в дагви захеслом састра под каре бичкара гахсен и то ими то мором. Вихчо бито вигуде бито. Мое ки да уце цли сар то сат схоре бил сада уце в каре биро гавагет. Укве боли и ковегар гамов диодит. Когда кадемся дава, как он не дай, мы тут он злив с гамовед, и мы тором злив с мухав, так вела сет мы тогда, кое тут егар чавед, и мы тором залия не сет тихо, ситуация ром, вид гавек чавед, и да мербедан гадавед. Тманиши ვითარება სტაბილურია, იქ ამ დრომდე დამატებითი საპოლიციო ძალებია მობილიზებული. Тманиში განვითარებულ მოვლენებს შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს. Ამ დროისათვის არც ერთი პირი დაკავებული არ არის. Ინციდენტში მონაწილეთა გამოკითხვები კი გრძელდება. Тманиში იმყოფებოდნენ შინაგან საქმეთა მინისტრი და უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი და ვითარებას ადგილზე გაეცნენ. Акавебули арцети адамიანები არის, სადაც გამოკითხვაზე იმყოფებიან ადამიანები, გამოკითხავენ და გამოუშვებ, თუმცა გამოძებ დაწყებულია და მიდის გამოძიება, რამდენ ადამიანი იქნება დაკავებული მომავალში არ ვიცით ეგჯერ. Ам цамс დღეს დაკავებული არავინ არ იქნება. Გამოძიება მიდის, შეძლო ესეთი ფაქტი იყოს, რომ დასაკავებელი გახდა ადამიანები. Როგორც ვიცი, არიან დაშავებულები. Კი მძიმე არც ერთი არ არის, მადლობა ღმერთს, რომ არც მოქალაქეების მხრიდან და არც პოლიციელების მხრიდან მძიმე დაშავებული ჯერჯერობით როგორც ინფორმაცია აქვს, არავინ არ არის. Იყო პატარ-პატარა დაზიანებები აქვს. Максимально ვცდილობთ, რომ ამოიწუროს ეს კონფლიქტი. Პოლიციური ძალებს ტოვებთ, რა თქმა უნდა, მასშტაბაღაც მასშტაბით. Დარჩებიან, არა როგორც ყოველთვის არის ხოლმე ჩვეულებრივი დროს დამატებული ძალები დარჩები. Арчебиан, как он да, и к нему контроли. А к нему гаум динаре хлас проценти, а не уверен, что это схвала мухте. А чехи бы хлас, и синдет, я смог такой мод. Утек с локации за гаранцией был полиция, либо да сам тухар, ну, амусули, арам, дманистен часули, арамет, ну, зоги твили сидан, зоги схвасква. Устави да, се схвасква калахебне, чаму сули, да мене би укоса, да забес, да и забава ситуация, да их мухта шехла, шемохла, их мухта, ну, мухта, канцха дебак, это, а себе журналисты би да зиянде, рогор свисит, там, за сатком, да это были диди гамузеба, да цкабули, эти сакми, гаму копили, да, а мы спарк, лепшик, не вам, гаму клеули, а чехи ба, тринят титон, темас, Инциденты, когда мы будем ура, шехтен, ориум харе, шерик днен, если откуда. Да, и медиа, как зелдеба. Вот это сестра Гацхдеба, и Сара, и Марто, Марто или Гунди, сан, сахан, типа, антилия, это все, как полиции, сан, как адгилобрю депутаты, бис, когда сачкоти, да, Саннерюл, если вот как. А то мы сам сухару, типа, Беори, Хагарда, Сахали, Падами, они взяли телевизор, Макшори, Титко, Агаси, Зален, Кайра, Гацхдеба, вот это, Азиси, Ашукебдне, Пирикит, тема видео, ай, Убедуре, Бахтеба, Халхо, Дрозе, этникот, Азербайджан, Лепсклавенан, Пирикит, этникот, Азербайджан, კლავენ ქართველებს. აი ეს რაღაცები ხდებოდა ზოგზოგერ ტელევიზიაში, სამწუხაროდ. ეს არ უნდა ხდებოდეს, ყველა ქართველები ვართ, ესენი ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენი ძმები არიან, აზერბაიჯანელი, ეთნიკოთ აზერბაიჯანელებიც. არ შეიძლება ესეთი რაღაცა კონფლიქტის რაღაცის მიწოდება ინფორმაციით, თქოს ინგრევა ქვეყანა. ამ დროს არ იყო, იმის 10%-ის არ იყო. Тманиში ჩავიდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლებიც და ვითარებას ადგილზე გაეცნენ. Საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა მამა ანდრია ჯაღმაიძემ მხარების შერიგების შემდეგ იმედი გამოთქვა, რომ ესკალაციის საფრთხე აღარ იარსებებს. Тманиში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა აღმოსავლეთ საქართველოს მუფთმაც. გამოჩნდა, რომ მოსახლეობას მიუხედავთ იმისა, რომ ესეთ დაძაბული ვითარება იყო, აღმოაჩნდა საკმაოდ მაღალი მზაობა იმისათვის, რომ
იცხოვრონ მშვიდობიანად. ეს არის ხალხი, რომლებაც უნდა გააგრძელონ ერთად მშვიდობიანად ცხოვრება. ამიტომ ამისი განცდა ყველას აქვს, რომ ყოფით ნიადაგზე მომხდარი ინციდენტი როგორღაც უნდა დასრულდეს. სასულიერო პირების სახელმწიფო წარმომადგენლების თვითონ მოსახლეობის ორივე მხარის შართულობით შეთანხმება იქნა მიღწეული. ერთმანეთს მიუტევეს, შეურიგდნენ და ეს ძალიან სასიხარულო და მისასალმებელია. მე როგორც სასულიერო პირს ადგილობრივების მიმართ რჩევა მექნება, რომ შორეულ ახლობელს ახლო მეზობელი ყოველთვის ჯობია. გაუფრთხილდნენ ერთმანეთს მეზობლობას და როგორც დღეს იქნა შეხვედრაზე შეთანხმება. შერიგება მიღწეული, ეს სხვებისთვისაც მაგალითი იქნება და დამთავრებულად ჩაითვლება ეს კონფლიქტი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ხალხი შორჭრეტელი, ჭკვიანი ხალხი და ისინი არასდროს დაუშვებენ, რომ კონფლიქტი გაღვივდეს. ისინი შერიგების და მშვიდობიანი თანაცხოვრების მომხრეები არიან და ამას შეასრულებენ აუცილებლად. საქართველოში მცხოვრებ ყველა ეთნოს ერთი მიზანი უნდა გვქონდეს. ხელი ჩავჭიდოთ და საქართველოს გაძლიერებაზე ვიფიქროთ. საქართველო არის მრავალეთნიკური და მრავალკონფესიური ქვეყანა. აქ საუკუნების განმავლობაში არაერთი ეთნოსის და რელიგიის წარმომადგენელი მშვიდობიანად და მეგობრულად თანაცხოვრობდა. დღესაც ასეა და მე დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ასე იქნება. სამწუხაროდ მცირე გაუგებრობები და ინციდენტები ყოველთვის ხდებოდა, შეიძლება მოხდეს მომავალშიც. თუმცა ეს არ უნდა გადაიზარდოს ფართომასშტაბიან გაუგებრობაში. ეთნიკურ ნიადაგზე არ უნდა გადავიდეს მსგავსი კონფლიქტები და ყოველთვის ყველა ნებისმიერმა მოქალაქემ, განურჩევლად მისი რანგისა, უნდა შეეცადოს შერიგებას, მხარეებს მშვიდობისკენ უნდა მოუწოდოს და სტაბილურობა უნდა იყოს დაცული. შეთანხმება მიღწეულია, ინციდენტი კი ამოწურული. დაპირისპირებულმა მხარეებმა შერიგების ნიშნად სიმბოლურად ერთმანეთს ხელით ჩამოართვეს. მუნიციპალიტეტის მერიის შენობაში გამართულ 2 საათიან შეხვედრაზე დაპირისპირებული მოსახლეობა შეთანხმდა, რომ უნდა შერიგებულიყო. მანიში ვითარება 16 მაისს ერთ-ერთ მაღაზიასთან განვითარებული მოვლენების შემდეგ დაიძაბა, როდესაც 50-მდე ადგილობრივი ყოფით ნიადაგზე დაწყებული კონფლიქტის გამო ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდა. შეხვედრა ძალიან კარგად ჩაიარა, ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა. ძალიან კარგად ჩაიარა ყველაფერმა. ესე იგი დასასრული იყო ჩვენთვის ყველასთვის მისაღები, როგორც ჩვენთვის, ისე აზერბაიჯანელებისთვის. დიდი იმედი მაქვს, ამოწურულია და შეთანხმება ისეთი არის, რომ ამოწურულია ეს ყველაფერი. მე ვარ საქართველოს მოქალაქე და ამით ვამაყობ. ამდენი წელია მე აქ ვცხოვრობ და ნებისმიერი ეთნოსის წარმომადგენელთან გვაქვს მშვენიერი მეგობრული მშვიდობიანი თანაცხოვრების გამოცდილება. სამწუხარო იყო ის ფაქტი, რაც მოხდა, მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ მშვიდობიანი თანაცხოვრება და მეგობრობა. მე ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში დავიბადე, გავიზარდე და იმითაც რომ აქ ვცხოვრობ. ორივე მხრიდან გამოითქვა სურვილი შერიგების და ერთად ძმური და მომავალი კეთილი თანამეგობრობით ცხოვრების, ამდენად მოხარული ვარ, რომ ეს სიტუაცია შედგა და თვალი ცხოვრობენ ეს ადამიანები მშვიდობიან ვითარებაში. ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის შვილები და აქ ყოფითი საყოფაცხოვრებო კონფლიქტი ამხელა რეზონანსში არ უნდა გადაიზარდოს. ეს არის აქსიომა, ამაზე ვჯერდებით და შერიგება იყო უალტერნატივო და აქ რაიმე ზედმეტი დარწმუნებები არავის არ დაჭიროებია. ისრაელის ცენტრალური ნაწილის მოსალოდნელ დაბომბვასთან დაკავშირებით საქართველოს საელჩო მოქალაქეებს აფრთხილებს. ვრცელდება ინფორმაცია თელავივზე და შესაბამისად ქვეყნის ცენტრზე საჰაერო თავდასხმასთან დაკავშირებით დაბრუნდით საცხოვრებელ სახლებში. არ გაჩერდეთ ისე დღეა სივრცეში, საიდანაც თავშესაფარი მიუწვდომელია. ნათქვამია საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დღეს ბრიუსელში ევროპარლამენტის პრეზიდენტ შეხვდება. მთავარი თემა იქნება საქართველო-ევროკავშირის ურთიერთობების გაღრმავება 2024 წელს ორგანიზაციის წევრობისათვის, განაცხადის გასაკეთებლად ქვეყნის მომზადება და საქართველოს ევროპული პერსპექტივა. ჩვენ როდესაც განაცხადეთ, რომ 2024 წელს ვაპირებდით განაცხადის წარდგენას, ეს არ იყო უბრალოდ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი, ეს არის ის რეალობა, რომლის წინაშე ჩვენ დგავართ და ვიცით, რომ მოსახლეობის ის უდიდესი ნაწილი, თითქმის მთლიანად საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ელოდება საბოლოოდ ამ შედეგს, ნამდვილად წარმოადგენს
ჩვენ ამბიციურ გეგმას, რომელიც ვერ შესრულდება მხოლოდ მართველი პარტიის მიერ, ყველამ კარგად უნდა გაიაზროს ის ფაქტი, რომ ეს არის ქვეყნის მიერ გაკეთებული განაცხადი, ხოლო ქვეყანა არის და მთავარი ორგანო, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავებს, საქართველოს პარლამენტი, სადაც 150 წევრია, სხვა 9 პარტიული პარლამენტი და აუცილებელია ერთმანეთთან გვერდში დგომა და ის ერთადერთი და მთავარი მიზანი, რომლის გარშემოთაც კი შეგვიძლია ჩვენ ყველა გავერთიანდეთ, ეს არის ევროპაში წევრობა, არის ის მნიშვნელოვანი გზავნილი ჩვენი მხრიდან, რომ ჩვენ შეგვიძლია მუშაობა ამ საკითხებზე ერთობლივად და როგორც აღნიშნე, კარგი დასაწყისი არის და აუცილებელი არის, რომ ასევე გავაგრძელოთ სულ ამ მიზნისკენ. როდესაც შეხვედრებს მართავთ ევროკავშირის წარმომადგენლებთან, ერთი რამ რაც ნამდვილად არის სასიხარულო, არის ის, რომ ევროკავშირის მხრიდან აბსოლუტურად გაცნობიერებულია ქართული მხარის ამბიცია 2024 წელს განაცხადის გაკეთებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენ ძალიან სერიოზულად განვიხილავთ ამ ნაბიჯს, თუ რა უნდა გააკეთოს საქართველომ იმისათვის, რომ საქართველოს განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ ევროკავშირის მხრიდან იყოს პოზიტიურად მიღებული და პასუხიც იყოს პოზიტიური, რა თქმა უნდა. ამას, რა თქმა უნდა, ჭირდება როგორც საქართველოს მხრიდან მომზადება, ასევე დიდი სამზადისი ევროკავშირის მხარეს და სასიამოვნოა კოლეგების მხრიდან მოვისმინოთ მზაობა იმისა, რომ ამ პროცესში იყვნენ სრული მხარდამჭერები საქართველოსი და მხარი დაუჭირონ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. უჯავა ბერლინის წარმომადგენელთა პალატის პრეზიდენტ შეხვდა, შეხვედრაზე ხაზი გაესვა ქვეყნებს შორის ურთიერთობების გააქტიურების მნიშვნელობა საპარლამენტო დონეზე. მხარეებმა ყურადღება გაამახვილეს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციაზე და დღემდე მიღწეულ პროგრესსა და სამომავლო გეგმებზე. საარჩევნო რეფორმა იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის მომავალი დემოკრატიული განვითარებისთვის, ასე ეხმაურება პრეზიდენტი საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით მართულ გუნდსა და ოპოზიციას შორის მიმდინარე სამუშაო შეხვედრებს. მნიშვნელოვანია შეთანხმების ყველა პუნქტის დროულად შესრულება, აცხადებს სალომე ზურაბიშვილი. საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით უმრავლესობისა და საპარლამენტო ოპოზიციური პარტიებისაგან დაკომპლექტებული სამუშაო ჯგუფის შეხვედრები დასრულდა. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ პოზიციები დაახლოვდა და 19 აპრილის შეთანხმების პუნქტები სრულად აისახა რეფორმაში. ოპოზიციური პარტიების განცხადებით კი გარკვეულ ტექნიკურ საკითხებზე დასაზუსტებელია, რაზეც პლენარულ სხდომაზე იმშელებენ. უფრო სანდო გახდება საარჩევნო პროცესი, ნდობა მთავარი, ვიდრე აქამდე არ. შემოვიტანოთ ტექნოლოგიები, რომელიც არც ქართული ცნობის მომხრე იქნება, არც სტრატეგია აღმაშენებლის მომხრე არ იქნება და სამართლიანად ტექნოლოგია განსაზღვრავს ამ პროცესის გამჭვირვალობას და სამართლიანობას. აი, ამას ვეთანხმებით, ძირითად პრინციპულ საკითხებზე მიღწეულია შეთანხმება. დანარჩენი საკითხები არის რედაქციული და ტექნიკური, ამ რომელსაც მოსმენების დროს დავაზუსტებთ. შეხვედრა იყო, როგორც ჩვენ წინასწარმეტყველებდით, ძალიან ნაყოფიერი. შევთანხმდით ყველაფერზე, რომ რაც შეეხება 19 აპრილის შეთანხმებას, 19 აპრილის შეთანხმება სრულად არის ასახული ამ რეფორმაში. ასე რომ და უფრო მეტიც პრინციპში, ბევრად უფრო მეტი რამე არის ამ რეფორმაში, ვიდრე 19 აპრილის შეთანხმება. საარჩევნო რეფორმის საკითხზე იმშელეს ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს სხდომაზეც, როგორც მართველ გუნდში აცხადებენ, აღნიშნული საკითხის იურიდიული მხარეები და არჩევნებთან დაკავშირებული შესაძლო რისკები განიხილეს. არჩევნებთან დაკავშირებული რისკი იმის შესახებ, რომ იქ რაიმე ხარვეზი არ იყოს და ახალმა რეგულაციამ არ წარმოშვას ახალი უხერხულობები ყველაზე ძვირად, რომ თქვა და ამავდროულად ზედმიწევნით შესულდეს შარლ მიშელის დოკუმენტში შეთანხმებაში გათვალისწინებული ყველა პუნქტი, ეს მათ შორის უწინარესად იურიდიული საკითხები კიდევ ერთხელ გავიარეთ და პოლიტსაბჭომ დასტური მიცა ყველა დეტალთან დაკავშირებით იმ ადამიანს და იმ ადამიანებს, ვინც წარმოადგენენ ქართულ ოცნებას იმ პროცესში, რომელიც სამუშაო ჯგუფის ფორმატში მიმდინარეობს. საარჩევნო რეფორმის გარდა პოლიტსაბჭოს სხდომაზე განსახილველი საკითხი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თემა. მართველმა გუნდმა წინა საარჩევნო კამპანიის გეგმასა და მერების კანდიდატების შერჩევის წესებზე იმშელა. უახლოეს პერიოდში ყველა პოლიტიკურ პარტიას მოუწევს საარჩევნო კამპანიის დაწყება და შესაბამისი პროცედურების წესების დადგენა არის შიდა სამზარეულო, ასე დავარქვათ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უნდა წარუდგინოთ საარჩევნო საზოგადოებას ის კანდიდატები, რომლებიც
максималар мишаге брикнеба мистуис адамьянеби, ромлебис икнебиан профессионалеби та ориентиребули сазогадебру сачироебзе, халкис проблемебзе, им регионис проблемебзе, ромлебшиц исини игвиан кенс. დღესდროებითი საგამოძიებო კომისიის პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართება. შეხვედრის მთავარი მიზანია აქტივობების გეგმის განსაზღვრა, რომელიც მომდევნო ერთი თვის განმავლობაში განხორციელდება. ოპოზიცია კომისიის მუშაობაში ჩართვას არ აპირებს. მართველი გუნდი კი თვლის, რომ ოპოზიციური პარტიების თანხმობა და კომისიაში მონაწილეობა მნიშვნელოვანი გამოწვევა იმაში დასარწმუნებლად, აქვს თუ არა ოპოზიციას არჩევნების გაყალბების დამადასტურებელი ფაქტები. Там შეხვედრის მთავარ მიზანს წარმოადგენს, რომ განსაზღვროთ კონკრეტული გეგმა გრაფიკი იმ აქტივობების, რომელიც უნდა განხორციელდეს მიმდინარე ერთი თვის განმავლობაში, რა პერიოდითაც პარლამენტმა მანდატი გაუხანგრძლივა დროებით საგამოძიებო კომისიას და შესაბამისად უნდა განისაზღვროს და მსჯელობა იყოს იმ მეთოდოლოგიაზე, რომლითაც მოხდება ამ კომისიის ფორმატში მუშაობა. Შეზღუდვების შემსუბუქებასთან დაკავშირებით შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი განმარტებას აკეთებს. ბექა ფერაძის თქმით, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების დაცვა მოსახლეობას კვლავ მოუწევს, რაც ინსპექტორების ცენტრისგან მკაცრად გაკონტროლდება. Регуляции შემსუბუქება შეეხო კომენდანტის საათს, შემცირდა და ის განისაზღვრა 23 საათიდან დილის 5 საათამდე, ასევე შემსუბუქდა და მოიხსნა რეგულაციები კვების ობიექტებთან დაკავშირებით, კერძოდ ღია სივრცეებში უკვე რესტორნებს კვების ობიექტებს მიეცემათ საშუალება, რომ გაუმასპინძლენ თავიანთ სტუმრებს ამ შემთხვევაში იმ რეკომენდაციების დაცვით, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის დადგენილი. შრომის ინსპექცია სხვადასხვა ზედამხედველ უწყებებთან ერთად განაგრძობს მონიტორინგს იმ რეგულაციების დაცვაზე, რომელიც დადგენილია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. აგრძალვად რჩება კვლავ სოციალური ღონისძიებები, როგორიც არის ქორწილი, ქელეხი, იუბილე და საზოგადოებაში დამკვიდრებული სხვა მსგავსი ტიპის ღონისძიებები. Საქართველოს ავიაბაზარზე საუდის არაბეთის სამეფოს დაბალ ბიუჯეტიანმა ავიაკომპანიამ ფლაინესმა რეგულარული რეისები განაახლა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ავიაკომპანიის საჰაერო მიმოსვლის განხორციელებასთან დაკავშირებით ნებართვა უკვე მისცა. აღსანიშნავია, რომ ფლაინესი პირველად საქართველოს ავიაბაზარზე 2018 წელს შემოვიდა. Საქართველოს ავიაბაზარზე საუდის არაბეთის სამეფოს დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია ფლაინესმა რეგულარული რეისები განაახლა. ფლაინესი პირველად საქართველოს ავიაბაზარზე 2018 წელს შემოვიდა, 2019 წელს კი საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებში ყურის ქვეყნების 12 ქალაქიდან 600,000 მგზავრი ჩამოვიდა. საუდის არაბეთიდან ჩამოგვექნება 3 რეგულარული ფრენა, ეს არის რიადი, დამამი და ჯედა, შესრულდება აბსოლუტურად ყოველ დღე და ესეთ რეგულარული სახით იქნება სექტემბრის შუა რიცხვებამდე. Ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილი ჯიზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10:00-ზე დაბრუნდება დროებით.